გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას, მე დღეს წარმოგიდგენთ ჯეტი ახ ონლაინს ბიჭებთან ერთად, აბა სასტავი მოგესალმებით. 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 და დღეს ვთამაშობთ ლომებო Rockstar-ის მისიებს. რამდენი ხანი აღარ გადამიაღია Rockstar-ის მისიები და დღეს გადავიღოთ. ეს ვისი ტაჭკაა, ე? აი, მოიცა, მე რატო ვერა ვიცი რა. ვისია ეს? ვახო, შენია? გეოსია ეგ. აა, გეოსია. ეს არა, ჩემი. მანქანიდან გადახტა. რა საკაიფო მანქანა ყავს ე? ბიჭო, ეხლა ეს ისე უნდა მოვიპაროთ, გაიგე, რომ აქ რაღაც პატარა პრობლემები არ შეგვექმნეს რა. მოიცინეთ. ო, ორ მაგიტომ ხართ ორი პროფესიონალი წინ. რა უკურე? აბა, აბა, დავაი მოაგვარეთ და ჩვენ ვიჯდებით. ჩვენ რა, მე ვიჯდები მშვიდად და ის ალბათ. აი, იცი, აქეთ. გეო ეგრევე ატაკაზე წამოვა. ატაკა გაუგეთე ბიჭო, ატაკა. აქედან დავდგები და აქედან გავუიასნებ რა, მოიცადე. სად გარბიხარ? ბიჭო, რასასტავი გაიჩიტა, ე? გამიჩერა ტიპმა. წავიდა, წავიდა, პიმპა. საიდან მესვრის ეს? იო. აი ეგ. ვიღა დარჩა? ო, ბევრნი, ბევრნი. აიღე მე ტრაილერი. всё, წავედი. ვიღებთ ტრაილერს და მოვიხიეთ აქედან ეხლა. თქვენ ეხლა მანქანებით უნდა დამაზგვრიოთ რა ლომებო ეხლა იქ გაიჩიტებიან. სასტავი გაიგეთ? აბა, კარგია ვახტანგ, საღოლ, ვახტანგ, საღოლ. გეო გაიწილომო. აჰა, მიხვდა. ეგ არის. ივედი, ჩაუგვით. ე. რატო არ ენდობა, ე? მივჯექით, მოვჯექით მოტოზე. ეგ არის. აბა სასტავი. უნდა დამაზღვიოთ ეხლა. მოიცა, მოგრიხოთ. გავამზადოთ იარაღი და გეო რა მოგვიჯდა უკან. კი, უკან გამოიხედე აბა. ორი სყიდათ ერთ მოტოზე? იდი ლომებო. ხო, ორნი. მე მგონი წამზომიც გვერთვება აქ თუ არა? არა, არა. არა ხო? არა. აუ და მაშინ ძალიან კარგი ძმაო. მენ გავიჭრები წინ. მიდი ლომო. დამაზღვიე. ვაიმე! საღოლ. საღოლ ვახტანგ. ბიჭო რა იყო? ე, ვის უბედავ? მოდი აქ. ირაკლი შენ სადა ხარ ე? მოგვდე. მოდი გოში. რამდენი მოტოები მოდიან ე? შენთან არის გიო? წინიდან მოდიან იგუშ. რასაც ვასწრებ კვლავ, რასაც არა. ცოტა. მოიცა, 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 შენთან მოდივარ. აუ, შენივე რო ატარებ. მიდი გუშ. არის. ჯაბიდი გაირაკლი ლამბოთი. მოდი ესე მოვაჭრე ძმაო რა. მიდი არ ჩამიხსნები ახლა. აბა აქ სასტავი აღარ არიან ე? არა, არა, უნდა მივიყვანო ახლა ჩავაბაროთ რა ისეთ პუნქტში. კაცო, გეო ძლივს მიხვდა რომ ერთად არ უნდა დავჯდარიყავით თორე. რამდენჯერაც დაჯდა გადავარდა. всё იგუშ მიხვედი ძმაო? ეგ არის, всё. აჰა, მოვაყენეთ. ეგ არის. всё, მოვიტანეთ ბენზინი რა. ესეთი მარტივი იყო რა. კი, ნუ არის ძნელი მისიებიც, არის მარტივი მისიებიც, ასე რომ ეხლა შემდეგი. აქედან დავხოცოთ? მიდიხარ ბიჭო. ოი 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 ოი. აბა წავიდა სასტავ. აქ უნდა მოვიპაროთ ეხლა. რაღაც. ვა, ნიველზე წავედი ძმაო. პიმ პამ. შენ რაღა გინდა ბიჭო, რა დღეში ხარ? ოპ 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 ოპ. აჰა. ვინ აიღო? შენ აიღე? წავედით იგუშ. მიდი, მიდი. წამო, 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 წამო ჩვენ მანქანაში. აა, სიცოცხლე რა ხე რა ცოტა ღა მაქვს ე. მე და როგორ გადაუარე? მე გადავთე. დაუნდობელი. წავედით იგუშ. კი რო ფრთხილად გზაში. იციან ხოლმე. ეხლა ეს კარგად შორს არის, არა? რაც ისე. არ ვიცი. მე მგონი მზე უნდა მივუტანოთ ეს. მაშინ ქალაქში იქნება. ო, აქ არის ქალაქში. მშვენიალურია ძმაო. კი ბატონო. აუ, ე, ესენი ნახე. ხო, კაჩ კაჩ. არის გაიჩიტნენ? მწვანე ჯიპები დადიან. კი რო რა დაუდაატრიალებ ამ რულს ბიჭო, ცოტა ვესროთ. მიდი რა, მიდი მოგდე. სად არის იარაღი, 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 იარაღი. ეგ არის რა, მოვედით. ბიჭო, რა პატარა მისიები დარჩა. გადი შენი. ო და ახალი ჩავთოთ ვაფშე მაგარი. ახალსაც ჩავთავ, ახ. აუ, ეს ვიცი. აღვიდა განგსტერების სასტავი. აბა ერთი. ეს გადაღებული არა გაქვთ? არა. სტუპენდო. უბლატაო ბიჭო. ნახე რა ფულიც არ გადმოგვიგდო. სუპერ არა. მადლობა კი გვითხრა? აბა, რა გვინდა 12000 რა, ესე კაი ფულია ძმაო. და იმედია ეს ცოტა დიდი მაინც იქნება ეხლა. ძალიან პატარა. ნახავთ. ისევ იქიდან ვაგრძელებთ, სადაც წინა აუ, ისევ მანქანები. მორჩა. აბა ერთი კაცის ადგილი მაქვს. ჩემი პიპია ძმაო, ჩემი პიპია. მე წამოყვებ ძმაო რა. აიცადე. აუ. სად არის? ახლოა, ახლო. ბიჭო, ეს არის მე მგონი მანქანების მოპარვა, ე? ეგრე წერია, ხო. გაჩნია რამდენი? მე მგონი ორი მანქანა უნდა მოვიპაროთ. როგორც ორია, ხო? ორი ხო? შენ რო იცოდე, ცოტა ძნელია მაგ მანქანების მოპარვა ეხლა. და ნახოთ ერთი რა გამოგვივა. არის. თუ არავის გააფშეკინეს აქ ფეხები. ვინ? შენ? ან მე, ან შენ, ან ირაკლის, რავი, ნახოთ. პირველად თამაშობ ამას? ამას მე მგონი, არა. როკსტარის მისია თითქმის ყველა ნათამაშები მაქვს ეხა. ქვეყანა მისია ზუსტად არ მახსოვს რომელი. მაგრამ მე მაგრად ამავახსოვ და ჩოფ-ჩოფ არის რა. ჩოფ-ჩოფ, ხო, ეგ მაგარი მისია რა. ეგ ჩოფ-ჩოფ აი გავერთით. აბა დავაყაროთ. ირო დავაყაროთ. აბა სასტავი დავიშალეთ ეხლა. აიცა, ბიჭო, უჩემოთ არ დაიწყოთ ე. მოვედი. აა, ეს იყო რაც იყო რა. რა ეგ იყო რაც? ძიო განადგურეთ უკვე? ორი კაცი იყო. ჩემი რა ბესტიები ხართ რა, მოკლედ რა. აა, მილიციას უნდა დავიმალოთ ეხლა ე. კი. მოდი გიო. მოიცა, ვახო. მიდი არა მათ ჩავჯექი. მიდი, წავიდა ირაკლი. აბა, თქვენ გადით უკან გამოყოლ. მიდი და მოდავემალოთ ე. ის იქ ჩავიდეთ, რა ქვია? იმ მეებში. ნიანდაგები. ოღონდ სად არის ზუსტად არ მახსოვს ისევ. ანუ ვაფშე ნიანდაგიც აი შეიძლება შეუბერე ეგრე იქ უშ. მანდვეა ნიანდაგები რა ძმაო რა. ოპ! აუ, რა საშინელი მანქანია. ბუფალოს გააცალე სახე რა. ახლა ისინი მალე ფეთქდება რა ეს. ხო, ვახო ნელა არ ტარია რა აფეთქო ე. მალე ფეთქდება ეგენი. ვცდილობ ეს ერთი შეჯახება იყო მაგრამ. ე ახლო არის მგონი ნიანდაგი. ხო, აი ირაკლი მე და ე სასწავ, შემოდით. მე და ირაკლი სადაც მიდივართ ეგრე წამოდი და მანდ არის რა ძმა. არა, მე მომნისა, ვიცი უკვე. ჩავალ და. ნახე ირე ნახე რა ზუსტად მოგინიშნე ხედავ? იცი უკვე და. ეუბნები რა ძმაო რა დამუღამებული მაქვს. ვერ მიპოვიან ძმაო ეხლა ვაფშე. შენ უკვე დაიმალე? კი, გვირაბში ვარ. ეს ადგილი ჩვენი ისა ის არა ეგ. ჩვენი სამალავი. ეგ არის. ბიჭო, აი ეს დრუჟბა პასტა დრუჟბა თუ რა ქვია იმას ე? აი ამას რა ქვია? აი ამას ბიჭო აი იმას. ე ფეთქდება ე რო ეს. რა? ხო. მინდა ვესროლო. მიდი აბა. არა ფეთქდება ე. ვე? უი აფეთქდა. დვიჟოკი კაცო, დვიჟოკი. დაიცე ნუ ღაიცვი დავემალოთ. დვიჟოკი. აა ვერ ვემალები? ჩემსკენ წამოსულიყავით ვაფშე. აი ცალ ესე ვერ დავგე. ამას უყურე გაწყვეტილია გიო. წამებში დაემალებოდით. ეს შესაკეთებელია იგოშ ახლა შენ რო იცოდე. აი გეძმა. ნახე. ხედავ? აქ უეჭველი წყალი ჩამოდის, გაიგე? იკა? და კონტაქტი აქვს რა ძმაო. გიო. აა. იმენა ისე ხარ რა შენ რა, იმენა ისე ხარ რა. წავედით ე მოვიშორეთ. მე არ მომიშორებია ჯერ ე. ვემალები. მე მივიყვანე უკვე. უკვე მიიყვანე ვახო შენ რა მაგა. დარჩი მაშინ აქ ე. წადი ბიჭო წაიყვანა. მე წარმატებით მიიყვანაო რა. ეს მაგრა გავს დოჯ ვიპერსა ე. არა ირა. და როგორ გააკეთო? წავა. ეხლა ამას აღარ მიიღებს. აღარ მიიღებს? არა. მოიტა კაცო რა არ მიიღებს დამტვრეული. წადი ჰა. შენ მოდი ადგილზე და. ესე არ მიიღე. მიაბარე მიდი პატრონი ბიჭო, მიდი. რას ქვია არ მიიღებს? ადი ბიჭო. აბა, კაი კადრია. ეგ არის რა. ჩამარგლახ ეს მანქანა. აბა რას გვიყვარს? Thank you. მადლობა ბიჭებო რა. კვლავ გამომაგდებიო რა. ეგ არის. აბა ვნახოთ ერთი შემდეგი მისია რას გვიმზადებს. ესეც ადვილი მისია. ესეც ადვილი იყო, კი. ვახუშტი წავედით აბა. რა ჯექი? ისევ შენ ჩაგიჯდე. მე მგონი ეხლა აუ, ეს უნდა მოვი ა, ეხა სხვაგანაა. ო, ის ტანკერი თან მოძრაობს, მოვნიშნე, მოვნიშნე შენ. წამოვიდეთ აბა ერთი რა ხდება იქ, გავარკვიოთ რა. რა ცუდი ტანკერია. თან მოძრაობს. მაგის მოპარვა ეხლა. ცოტა ძნელი იქნება, იმიტომ რომ ეგ ტანკერი ძალიან მალე ფეთქდება, ე. ხო. ასე რომ თან დაცვას ალბათ ბევრი ეყოლება. არა. მე მგონი ეგ მარტო მოძრაობს. გაიგე? მაგრამ ერთი ეგ არის რომ ძალიან მალე ფეთქდება. აი გავარკვევ გიო, მაგასაც გავარკვევ. ხო, აი ეს ტანკერი ორკაციანი როა რა. ნახოთ აბა. ნახოთ აბა ერთი. რაც მთავარია ვახტანგ არა აფეთქო რა ძმაო. აუ ნუ არ ვესვი. გაიცი შენი თავი თუ გამოუჩნდა ვიღაცას, მაშინ გავისვრი, რავი. თუ არ გავისროლა რაც მაშინ. როგორ არა, მთავარია ტანკს არ იმას არ მოარტყა. ბევრი ტყვია არ მოარტყა თორე. ყველანაირად ვეცდები. არ შენ მოგვარებულია რა ძმაო რა. მოკლედ ახლოს არის გიო, გზაც არაა საჭირო, ის დაინახავ რა. მონიშნე. ეგ არის აი დაბლა ავტობანზე მოდის რა. ხო. მიდი, მიდი, ხო, იქ. შახტი ქვევით. ეგ არის. ბიჭო, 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 ეს ნახე როგორი მოიცა აბა ხო? ძალიან ჩქარა მიდის ვე. მაგას გევიძახი. მიდი აბა და იმას ვიზავ. ვერა? ვერა, ვერა, ხო ხედავ სად გავყვია. მიდის. მიდი, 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 წადი. ეგ არის. ეგ არის. აა, გავჩერები. აუ კარი. კაჩი, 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 აუ, მარჯვენა მხრიდან იყი სატი. დავაი წამოიყვანე შენ ჩემ მანქანა. აა, მანქანა კაი გაქვს. ხო, მოკალი, მოკალი ისტი. ვაიმე, მანქანა. ეგ არის, წავედით, წავედით, ვსიო, წავედით. ეგ არის რა ძმაო რა. ვახუშტი. ბიჭო, ბიჭო, მე სულ ტანკა. არ მოკლეს ე. ეხლა გაგაფშიკინოს ეხლა აბა. ას. ეგ არის რა. უცბად მოვაყომარე ძმაო. აუ, არა, ბიჭო, ნახე რა. რა არის? 3 კილომეტრზე მეტია გასავლელი, ამის 4. რა თქმა უნდა, იმიტომ გეუბნები უნდა მოხვიდე დამაზღვიო ძმაო. გაიგე ლომო. ნახე რა გიჟია. ბიჭო, აა უკვე მთავრდება ეს მისიები, გაიგე და ძალიან პატარა მისიებს იჩითება უკვე. გაიგე ლომო. ბიჭო, ეს მანქანები ხო ვაფშე ისედაც გზას მიჭრიან. მერე ეს აუ აი შევვაჭრათ აქ. მოდი ვახუშტი. ოი თორე ძალიან ბევრი სასტავია ეხლა აქეთ. მოვდივარ. ნახე მაგა ეგ ბიჭო მაგა შოფერი მოკალი მარტო და დაანებე თავი. შოფერი რო კვდება ვეღარ მოვდივარ. ბიჭო, ეგ კი, მაგრამ გზაზე მანქანები აი საშინლად მიკეტავენ გზას, ვაფშე ვერ მოვდივარ. სასტავი გაიცით იქით ბენზინი და ტურტული მოვდივარ. ახა იმენა მეჯახებიან გზად. თითქმის მოვედით ვახ. აუ ეხლა ეს ჯიპი გადამეკიდება ხო ვიცი. არა. მოქალაქე ყოფილა წყნარი. არა, წითლად არ არის ასე რომ. აუ. არა, ეგეთი ჯიპები დადიან ხოლმე და მაგიტომ. ხო, არა. აჰა, ცოტა რაღაც, ცოტაც. კარგად შორს ყოფილა, ხო იცი? კი. წილად რა ვიცი, ეს ბოძი სადღა დადგეს. ხო იცოდნენ რომ გამოვიდე და დავეჯახებოდი რა. მოდი გიო. გაიძე ბიჭო ეგეთ. რა, სად არის ეს მისატანი? აა, ეს იქნება იმაში, კი, ვიცი. მაღლა. რაღაცა დეპოშიო თუ რაღაც აწერი. მე მგონი ვიცი. ქალი ავაგდე მოტოზე. ეს გაზი გადაგვაქვს ეხლა ვახო. ო. ძალიან ცუდი. ძალიან ცუდი ბიჭო, შენს ნეგატიური რატო ხარ ბიჭო? ჰა? რატო ძალიან ცუდი? აუ ხო, ერთი მორტყმა და მერე ჰაერში რო აიწევი, სად მიდიხარ? ეგ ხო, მაგრამ. მოვედით რა. თითქმის. ეგა. პანკ. პანკ, პანკ. ისე მგონი შეგიძლია ამოვაჭრა აქეთ მხარეს გადმოვხილა. შენ რას ჩაიჩო მანდ? რა, მე აქ რაღაცა მისია არის და იმას ვეშვი. ვაკეთებ. მისიებზე ხარ? არა. ის ვერტალიოტები და იმებს რო გაძლევს. აბა ნახე. კილომეტრები რომ უნდა იარო. ოპა. მე რა? ეგ არის რა. აა შეაყენე. რა თქმა უნდა, ძმაო. მაგარი შეყენება იყო. ეგ. აბა რამდენს მოგვწვდის ერთი მაყუცე? 10,000. მშვენიალურია. არის, ცოტა მეტი მოეც. ეხლა უნდა მოვიპაროთ დიდი მანქანა რა. გაიგე? ბატონო. ტრაილერი არა. სხვა მეორე რაღაცა გვანდი. ჩემი მანქანა სად ადგა ნახე. მანქანა ვაფშე არ გინდათ თქვა. ჯერ გეო ძმა. წავედით. უშენო, გიო. აქვეა გადაღმა ბიჭო. პირა, აბა ეხლა ცოტა ესე ეს შორი ახლოს დააყენე, გაიგე? ვითომ ვიაპარებით რა. გაიგე იპუშ. მოიცა იარაღებო. არე ირო მიდი შენ რო იცი. მოდით აქ. მოდით, რა შეგეცი. დაყარე, დაყარე. ტრაილერს არ მოარტყათ, რაც მთავარია იგუშ. აი მალე ფეთქდება ბიჭო რა. ძალიან მალე ფეთქდება. რაღა ვიცი. ოიმე შენი არ მოკლეს, არ მოკლეს ბიჭო. დაუშ, დაუშ, დაუშ. დაუშ. ეგ არის. მე წავიყვან ეხლა ამას და დავაი გამომყევით ეხლა თქვენ, ე? მიდი ეგ არის შიო ბორ. დავაი, ეხლა უნდა დამაზღვიოთ რა ლომებო რა. ბიჭო დაბლიდან ნახე რამდენები მოდიან. აბა მე აქედან მოვტყდები ესე. მოდით, მოდით ბიჭებო, მოდით. არ დამიტოვოთ მარტო თორე. მთავარია ავტობანამდე მივიდე, ავტობანამდე, ამათი. ხო არ მოკვდი გიო? არა, მიდი გიო, მიდი. მაგრამ. ეგრე რა. იცა? მე მანქანა მოდის აქედან. აუ რა კვერცხი რაღაცა ეს ჩემ. ეგ არის. მიდით, მიდით, მიდით. დავიდა. მყნიდან ძალიან ნელათად ისე. აბა წავა. ობა რა მკიცავე მადე. ხო, ბევრ მეუბნებოდა როგორ მოვიმატოთო ისაო ლეველებიო, ფული როგორ ვიშოვოთ მალეო გვასწავლეო. აი ეს მისიები უნდა ითამაშოთ, ძალიან ბევრ ლეველებს მოგცემთ და ძალიან ბევრ ფულს დააგროვებთ აი ესეთი მისიებისგან. Rockstar-ის მისიებისგან. კი ბატონო. ადრეც კი ვთქვი, მაგრამ ეტყობა ვერ ნახეს, ჰა? ან ლესტერისა. ლესტერისაც ისეთ პონტში რა. ვერ გავიგე ირო რა მითხარი. აა ვახოს უთხარი. აა. რა ირო? ლესტერისაც ისეთი პონტი. ირო როგორ მოგწონს გახეთქილი პაკრიშიც? დავაი, ესე დრიფტით. ოპა ნახე, ნახე. აუ, რას დავეჯახი ჩემ. რამე რო არ გააფუჭო არ შეგინდია. ბიჭო, ამასაც აღება მაგრა უჭირსო. აუ შენ ჩემი ნახე აბა. ეს ოჭოლი დატვირთულია და მაგიტო. შენ ჩემი ნახე გიო, ეგ აღება. ახლა დაგილიჯა ირაკლი მთელი სტოპები და ისინი. ბოძები. მაგის სტილია ხო იცი. ბიჭო გააჩერა დროზე. გადი ძლივს ავიღებ ბიჭო. გაზი, გაზი. მოდი, უკენდან უნდა მოგაწე, მიდი, მიდი. მიდი, მიდი, ეგრე, მიდი, მოწე ქირა. მიდი, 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 მიდი. ბიჭო, ბიჭო, რა დაიდგა, რა დაიდგა? ბიჭო, რა დაიდგა? მიდი, მიდი, მოწე, მოწე. მოიწე, მოიწე, ძმობას. ბიჭო, რა დაიდგა, თო? ერთი წამი, ერთი წამი. ლოლ. აღმართზე იყო რა. ვეღარ მეწევა, ე, ვეღარ მეწევა. აუ, რა დაიდგა? ვეღარ მეწევა, ჩემ. მიდი რო, მიდი ლომო, მიდი გეო. გეოა. მიდი გეო. ახე რა დამად შეხე ბიჭო რას მიქრიო. სად არა ვარ ახლოს სად? მიდი. მოაწექით. ეგრე რა ძმაო რა. აუ სარგებლობთ რომ გახეთქილი პაკრიშკით მოდივარ. ბაჭკა გაგიხეთქეს? ო აბა. ახლა ახლა აქ დრიფტით მე შეგიყვანო გიო ესე. ვერა ბიჭო. ერა ძმაო. გეომ ჩამი არა ქორებით. ბიჭო, ბიჭო, ის ნახე რა აკრობაციებს აკეთებს. გეო იმენა ექსტრემალი. რას აკეთებ? ვერ და ეხლა მოაწექი, როგორც გამაჩერე მოაწექი ეხლა მედი. კაი, კაიო. ედე მოაწვა ბიჭო. კაიო, ხო დაიცა მივაწეთ ბიჭო, აუ, მაგან არა ახო ნენა გამაძრო სტოპები. დაიცა ბიჭო. ესე, წავიდა. მიდი გავასწოროთ. მოაწექი. ვახო, გვერდიდან კი არ უნდა მომაწვეთ, უკნიდან. ამ აგდენ ძალა სადაა? ჩაგე არა გეო. მიდი მოაწე. რამდენი დადო გიო? მე რა ვიცი, არა წერს, მაგრამ კარგა. ეგ არის, საკმარია, საკმარია. მუღამში ნუ შედიხარ ხოლმე, ირაკლი. მოდი. მოიცა, ბიჭო, ფეთქდება, ეი. ისტორია მოუწია, მაგრამ მაინც მიმყავდა ჩემ. აი იცი ახლა ელეგანტურად შევაყენებ რა. გაიგე? ესე. აი, ვიაცხნე. აი ესე ელეგანტურად შევალ რა, ხვალზე. მაგარია. ძალიან ელეგანტურობის მაგას არაფერი ეტყობოდა, მაგრამ ბიჭო, ბიჭო. სულ ყველანი აქ შემოვიდნენ. რა, რა, შევა. აუ, ჩემი მაგა. მოდი ჯიგრებო, დღეს მე აქ დაგემშვიდობებით. იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეო. 13 000. დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის. კარგად. კარგად.